Ჭაშის რთველი წება ამოქმედება ყურძნის ჩაბარებელი 6 პუნქტი. ფასი სახელმწიფომ დაადგინა, რომელიც წელს 10 ტონამდე ყურძნს ეღოდება. ღირებულება ალექსანდროულის ჯიშის ვაზზე 5 ვარია. გლეხები აცხადებენ, რომ მათთვის ფასი რეალურია. 90 წლის გიორგი შარაბიძე წლები ავენახსოულის წელს 1 ტონაზე მეტ მოსავალს ელოდება. მისი აზრით ჩასაბარებელი ყურძნის ფასი მისაღებია და ის შარშანდელთან შედარებით რეალურია. როი დახოდნენ რომ მანეთიო და ლარიო და ლარნახევარიო და ეს მე 5 ლარი რა შედარებაა უკეთესია რა თქმა უნდა ჩემთვის და დასხვისთვისაც თუ არაფერმა მეიმატა ფასებმაძი მე მაგალითად ვეტები მაგრამ რაჭაში რთველი 2 დღეში ოფიციალურად დაიწყება. სამზადისი თითქმის ყველა სოფელში აქტიურ ფაზაშია შესული. წლევანდელი ყურძნის მოსავლით გლეხების უმეტესობა კმაყოფილია და პროდუქციის გასაღების იმედი აქვთ. სახელმწიფო 1 კილოგრამ ციფი ალექსანდროულსა და მუჯურეთულს, 5 ლარად არაკონდიციურ ყურძენს, რომლის შეკრიანობა 21 გრადუსზე ნაკლები იქნება, 3 ლარად ძელშავსა და შერეული ჯიშის ყურძენს კი 71-ად მიიღებს. დღევანდელი ის შემოსავალი, რომელიც შემოსავალი ჩვენს ოჯახს აქვს აი ამ ყურძნიდან ეს იქნება სრულიად დამაკმაყოფილებელი იმისათვის რომ ჩვენ რაღაც შევიძინოთ გვინდა ამიდან ყურძნიდან შეშა უნდა მოიტანოთ. რაჭაში გლეხებისგან წელს მოსავალს 6 საწარმო ჩაიბარებს და თითოეული ქარხანა რამდენიმე ტონა ყურძნის გადამუშავებას გეგმავს. თველის დასაწყებად ქარხნების სრულმზადყოფნაში არიან. ლევანდელი თველი შეიძლება ითქვას რაჭველი გლეხებისათვის არის უხმოსავლიანი. აუ მიუხედავად იმისა რომ ღვინის კომპანიებმა კომპანიებისგან მოთხოვნა ნაკლები არის სახელმწიფომ შეიძლება ითქვას რომ აიღო ეს ვალდებულება და მთლიანად რაჭველი გლეხისაგან მოწეული ყურძენი ჩაბარდება ფრთველის ორგანიზებულად ჩატარების შესახებ დღეს სოფლის მეურნეობის სამინისტროში ისაუბრეს. დაახლოებით 1000 ტონას ველოდებით, როგორც გითხარით, მოსავალს მოთხოვნა ისე მაღალია ალექსანდრე მუჯურეთულზე, ამიტომ სავარაუდოდ ჭარბი ყურძნის მიღება სახელმწიფოსაც დაჭირდება, ჩვენ მზადავართ გადავამუშავოთ ისე, რომ ალექსანდრე მუჯურეთული რაჭაში არ დარჩეს ჩაუბარებელი. იქნება თუ არა მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯები საკმარისი რაჭაში რთველის წარმატებულად ჩასატარებლად ეს რამდენიმე კვირაში რთველის დასრულების შემდეგ გაირკვევა.